დავხატავ ესეთ ბურს, ესეთ წვრილ კისერს, ესეთ ფორმის ხელებს, ესე, მეორე ხელი აი აქ, ესე, ესე, დავხატოთ აი აქ ესეთ ხმები. Აი, თავზე დავხატოთ ესე ფისო. ესეთი თვალებით. ნუ უფრო ლემურს გავს. ვინც იცით ლემური, რომელიც ხოვილია დამიწერეთ. ძალიან მიყვარს მე პირადად ლემური. ეს დავხატოთ აქ ჩოლკებს, ესეთ კიკინებს. და გოგოსაც შეგვიძლია დავხატოთ ესეთი თვალები. ესეთი. უყურებს ზემოთ ფისოს. ეს. მე უფრო გავადიდებ თვალებს. დავიწყებ ძალიან მარტივად გაფერადება, სახეს გავაფერადებ ვარდისფრად.